კიდე ვინ დაბრუნდა გამაში, ვინ დაბრუნდა და გახსოვთ ფოლადა რო წავიდა. ფოლადა მარტო წავიდა, მაგრამ ძმასთან ერთად დაგვიბრუნდა. ანუ ერთი ფოლადა წავიდა, ორი ფოლადა დაგვიბრუნდა. მაგარია ჩემი აზრით. კაი გარიგებაა. მაშ ასე, ფოლადა დაბრუნდა, ხელშეკრულება დადებულია და ივლისში ნახავთ უკვე ფოლადას ბრძოლას. ამიტომ დაჯავშნე წინასწარ ბილეთები, დაჯავშნე რა, იყიდე. ძალიან დემოკრატიულ ფასად. ივლისის ივენთი უკვე შეგიძლია, ფრისეილები გაშვებულია, ამიტომ არ დაკარგო, იმიტომ რომ ივლისში ისეთი ივენთი გველოდება, ხო გახსოვს? მაისის ივენთი აპრილისას ჯობდა, აპრილისა მარტისას, ლოგიკას ხვდები, ხო? ივნისი მაისზე მაგარი იქნება.